სოკოს წვნიანი თეთრი ღვინით გემრიელი და მრავალფეროვანი გემოებით მდიდარი კერძია. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ: 300 გრამი სოკო, 1 თავი ხახვი, 2 კბილი ნიორი, 130 გრამი კარტოფილი, 1 ტოტი როზმარინი, 200 მილილიტრი ღვინო, 300 მილილიტრი ბოსტნეულის ბულიონი, 20 გრამი ოხრახუში, 120 მილილიტრი ნაღები, 100 მილილიტრი ზეთი, პილპილი, მარილი. პირველ რიგში ტაფაზე ცალკე დავყაროთ თხლად დაჭრილი სოკო და დაბალ ცეცხლზე გამოვაშროთ, რათა სოკოდან ბოლომდე ამოშრეს წყალი. შემდეგ ნიორთან და როზმარინთან ერთად მოვშუშოთ ხახვი და დავამატოთ სოკო. ოღონდ ცოტა ოდენი შევინახოთ, რასაც გაფორმებისას გამოვიყენებთ. როდესაც სოკოც მოიშუშება, დავასხათ თეთრი ღვინო და ავადუღოთ. ამის შემდეგ ამოვიღოთ როზმარინი. სოკოს დავამატოთ ბოსტნეულის ბულიონი. წინასწარ მომზადებული მოხარშული კარტოფილი კუბებად დავჭრათ და ჩავყაროთ ბულიონში. ყველაფერი ერთად წამოვადუღოთ და მომზადებამდე 1 წუთით ადრე ჩავასხათ ცოტაოდენი ნაღები. გადმოვდგათ ცეცხლიდან, ვაცადოთ გაგრილება და დავაბლენდეროთ. სოკოს წვნიანი თეთრი ღვინით მზად არის. გემრიელად მიირთვით.